კახეთში ჰიბრიდული სიმინდის პროექტის მონაწილე უსახლკაროდ დარჩა. ბაკურციხეში მცხოვრებმა ნოდარ ლუაშვილმა ჰიბრიდული სიმინდის წარმოების ხელშეწყობის პროგრამაში ჩართვის და უხვი მოსავლის მიღების მიზნით გასულ წელს ჰექტრამდე ნაკვეთი იჯარით აიღო. აღებული სესხით მიწა დაამუშავა სოფლის მეურნეობის კორპორაციასთან კონტრაქტით გააფორმა და სათესლე სიმინდის მიღებას ელოდებოდა. კორპორაცია მის მოატყუა და სიმინდი აღარ მისცეს. გლეხმა სესხის გადახდა ვეღარ შეძლო. კუშინის პოლიციის ძალით მოხუც მშობლებთან ერთად სახლიდან გამოასახლეს. შეგახსენებთ, სოფლის მეურნეობის სამინისტრომ სიმინდის წარმოების ხელშეწყობის პროგრამა 2011 წლიდან დაიწყო. პროგრამა სოფლის მეურნეობის კორპორაცია ახორციელებდა და მისი მიზანი იყო საქართველოში სიმინდის მოსავლიანობის და ხარისხის ამაღლება. სიმინდის წარმოების ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში მოხდა კრედიტების დაცემა და ამ კრედიტების უზრუნველსაყოფად თითოეულ გლეხს საცხოვრებელი სახლი ბანკში აქვს შადებული. რა ელით ჰიბრიდული სიმინდის პროექტის მონაწილე გლეხებს ნახეთ ჩვენს მთავარ გამოშვებაში 9 საათზე. არც სახლი მაქვს, არც კარი მაქვს. აი ახლა იგი ჩემი ხედავთ ბარგსაც ახედავს უყოლეთ. გავალდა ვიქნები ქუჩაში და ალბათ ეს საქართველოს თავრობის მოთხოვნა რომ ესე დარჩენ ქუჩაში ხალხი. ცდილობდი რაღაცას გემეკეთებინა, ჩემი ოჯახის მესარგებლად და ბოლოს ოჯახი არ ვასარგებლე. პირიქით დავჭი ქუჩაში. სხვა სახლი არ გაქვთ ხო სადმე? აა რა უნდა ქნათ? ორობეში გავალდა გავაცნე ლამეები რა უნდა. დასასრულელი არ სადარა, გვაქა და რა იქნება არ ვიცი, სიცხეთ ვიქნები ალბათ სადმე.